ვოლოდიმირ ზელენსკის მხარდამჭერები აპლოდისმენტებით შეხვდნენ ეგზიტ პოლის შედეგებს, რომელმაც უკრაინის საპრეზიდენტო მარათონში მისი დიდი უპირატესობა აჩვენა. I'm feeling good. Thank you. სატელევიზიო შოუში განსახიერებული უკრაინის პრეზიდენტის როლით ცნობილი 41 წლის კომიკოსი ზელენსკი კენჩს იყრიდა როგორც აუტსაიდერი და კორუფციის დამარცხებას პირდებოდა ამომრჩეველს. Я обещаю, что никогда не подведу вас всех. მოქმედი პრეზიდენტის პეტრო პოროშენკოსთვის, რომელიც ქვეყანას სათავეში ჩაუდგა 2014 წლის ევრომაიდნის შემდეგ, ეს დამარცხება მწარე იყო. შოკოლადის ბიზნესის 53 წლის მაგნატმა დამარცხება აღიარა და თქვა, რომ უკრაინის პოლიტიკაში რჩება. პოროშენკოს აზრით, მოსკოვი მის მემკვიდრეს გამოცდას ჩაუტარებს. They believe that with a new unexperienced Ukrainian president, Ukraine could be quickly return to the Russia orbit of influence. Therefore, I call on the international community to help Ukraine to secure the recent achievement and the strategic choice of your nation for the integration to the European Union and the NATO. Please stay with Ukraine. Poroshenko Ukraine-ს ხელმძღვანელობდა 5 წლიანი კონფლიქტის პერიოდში, ქვეყნის აღმოსავლეთში რუსეთის მხარდაჭერით მოქმედ სეპარატისტებთან, სადაც 13000-ზე მეტი ადამიანი დაიღუპა. ფრონტის ხაზებთან სამხედროებმა საარჩევნო კარვებში მოიყარეს თავი. 35 მილიონი უკრაინელი ამომრჩევლის 60%-ზე მეტმა შემოხაზა სასურველი კანდიდატი 21 აპრილს. Давал за мир, чтобы Украинин уже настал уже мир, потому что всё надоело, и хотелось, чтобы будущее наших детей было в крепких руках и в стабильной стране. Zelenskis tkmit misi rogorc prezidentis mtavari prioriteti ikneba rusetiskan tavdatsva, qola ukrainili samkhedro patimlis gatavisupleba da agmosavlet ukrainashe samshvidobo protsesis gadatvirtva. Rogor da amartsxebs korruptsias, amaze Zelenskis bevri arulaparakia. Mis kampaniyas mkhars ucherda kveqnis ert-erti umdidresi katsi, Ihor Kolomoyski. Zelenskis მიერ ხმის მიცემის შემდეგ საარჩევნო უბანთან ფემენის აქტივისტმა შიშველი მკერდით საპროტესტო აქცია გამართა. Мы не знаем, кто придёт с Зеленским, он кот в мешке. И мы все это понимаем. Это может быть смешной ошибкой, смешной и фатальной. თუმცა როგორც შანს უკრაინელები მზად იყვნენ დრამატული ცვლილებისთვის. Пока я ещё официально не президент, я могу сказать, как гражданин Украины. Усім країнам пострадянського союзу. Подивіться на нас. Усе можливо. Როგორც კი საბოლოო შედეგები დადასტურდება, ივნისის დამდეგს გამართება ზელენსკის ინაუგურაცია. და ის უკრაინის ლიდერის ეკრანზე განმასახიერებელი კი აღარ იქნება, არამედ რეალურად მოერგებს პრეზიდენტის როლს.